Filmy PlayStation is gonna show you how to play the game. Мохта историули мовлена. Როგორც იქნა Sony-მ გამოუშვა PlayStation-ის მორიგი თაობა. Მადლობა ვუთხრათ მოძველებულ PS3-ს, რომელიც გვემსახურა 7 წელი და გავიცნოთ PS4-ი. Უკვე დიდი ხანია ცნობილი გახდა, რომ ორივე ძირითადი კონკურენტი Xbox-იც და PlayStation-იც გადადის ეგრეთ წოდებული კომპიუტერ შეკებისათვის სტანდარტულ პლატფორმაზე X86. ჭორები დადასტურდა. ახალი კონსოლის შიგთავსი არის ბაზირებული კომპანია AMD-ს ნაწარმზე. 8 ბირთვიან პროცესორზე სიხშირით 1.6 GHz და AMD Radeon video birtuze. Mas aks 8 GB operativuli mekhsiereba GDDR5 standardis da 500 GB shida mekhsiereba. Sony PlayStation-is pozitsionirebas axtens rogorc satamasho konsolis da ara multimedia tsentris Microsoft-isagan ganskhovebit. Shedegad moqobiloba gamovida upro mzlavri da tu tkventvis grafika pirlad adgilzea, am etapze Sony's konsoli aris lideri. Ratshe ekheba dizayns produkti gamovida titkmis miniaturuli da minimalisturi. Zedapiri aris gluvi, rogorc ikna agar dagchirdebat misi gadatsme და ყოველწუთს. სერიოზული ცვლილება შეეხო GamePad-საც. DualShock-ი გამოიყურება ძველებურად, მაგრამ მას აქვს ბევრი ახალი ფუნქცია. Წონა იდეალურია და ზოგადად აქ საუბარი ზედმეტია. Sony-ის კონტროლერი ყოველთვის იყო იდეალური და ახალი თაობაც არ არის გამონაკლისი. ახალი კონსოლის რელიზმა ასევე შეიტანა მნიშვნელოვანი ცვლილება და შეიძლება ვთქვათ, გააცოცხლა მათი პორტატული კონსოლი PS Vita. და ეს ნამდვილად არ არის გადაჭარბება. კონსოლთან დაერთებისას PS Vita გადაიქცევა არა მარტო GamePad-ად, არამედ მასზე შესაძლებელია გამოსახულება ის ტრანსლირება. ანუ მოთამაშე შეუძლია გამოიყენოს ის ტელევიზორის ნაცვლად. ეს იქნება ძალიან კარგი გადაწყვეტილება ოჯახის წევრებისათვის, სადაც დღემდე იყო ბრძოლა ბავშვებსა და მშობლებს შორის ტელევიზორის მისაკუთრებაზე. ასევე სპეციალური აპლიკაციის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ გადააქციოთ თქვენი smartphone-ი დამატებით აქსესუარად თამაშებში. ოპერაციულმა სისტემამაც გაიარა განახლება. ის მუშაობს სწრაფად და საკმაოდ მარტივად აღსაქმელია. მისი ძირითადი შარმი არის multitasking-ი, ანუ როგორც კონკურენტ კონსოლში, თქვენ ახაც მარტივად შეგიძლიათ უცებ თამაშის გამორთვის გარეშე გადაერთოთ ინტერნეტ ბრაუზერზე ან სხვა აპლიკაციაზე. Sony-მ დიდი ყურადღება დაუთმო სოციალურ ქსელებს. კონსოლი აღჭურვილია ნამდვილად კარგი მესენჯერით. ასევე შეგიძლიათ მარტივად გააზიაროთ ვიდეორგოლები და სკრინშოტები. თავის დროზე გადასვლა PS2-დან PS3-ზე იყო ნამდვილად დიდი ნახტომი გრაფიკული თვალსაზრისით. დღეს იგივე ეფექტი არ იგრძნობა, თუმცა კონსოლის პოტენციალის გახსნა ჯერ კიდევ წინ არის. ეს თაობა ნამდვილად არის ევოლუცია, აპგრეიდი, განვითარების შემდეგი ეტაპი. და თუ თქვენ გინდათ პირველ რიგში სათამაშო კონსოლი, PlayStation-ის საღი არჩევანია. როდესაც უფრო მეტის გასაგებად მაღაზიაში მოხვალთ, უკან ხელცარიანი წასვლა გაგიჭირდებათ.